მოგესალმებით ყველას, ჩემო მეგობრებო, ვიდეო ლესონზე. მე ვარ მიშო. და დღეს ჩვენ ვაგრძელებთ, ასე ვთქვათ, Gmail-ის შემსრულებელი ვიდეო კურსების გადაღებას. გადავდივართ კიდევ ერთ ქარხალ გაკვეთილზე სახელწოდებით როგორ უნდა, ასე ვთქვათ, გავაუქმოთ უნარი ვესაუბროთ პიროვნებებს ჩატში და ჯგუფში, ასე ვთქვათ, Gmail-ზე. პირველ რიგში გავხსნა ჩვენი ბრაუზერი. და გადავიდეთ საიტზე gmail.com. ახლავე გაჩვენეთ თუ რაზე მქონდა საუბარი ჩემო მეგობრებო. როგორც ხედავთ, აი აქ ქვედა გრაფაში, სადაც აწერია ვიდეო ლესონს, ჩვენ შეგვიძლია თუ ყავს მეგობრები დამატებული, ვესაუბროთ, ასე ვთქვათ, ჩათის მეშვეობით, როგორც ერთ პიროვნებას, ასევე მთლიან ჯგუფს, new group შევქნათ და ასე ვთქვათ, ვესაუბროთ მათ. თუმცა, თუ მაგალითად გადავალთ setting-ებში და ვიპოვით გრაფას სახელწოდებით conversation view და დავაჭერთ მასზე offs, შემდგომ შევინახავთ save changes. ჩვენ უკვე ვერანაირად ვერ შევძლებთ, ასე ვთქვათ, ახალი ჯგუფი შექმნას და ასე ვთქვათ, პიროვნებებთან ერთდროულად საუბარს, რადგანაც ამის უფლებას არ მოგცემს Gmail-ი და ასეთ SMS-ებს ჩაგოთვლის, როგორც არ გაგზავნილ და შეცდომით გაკეთებულ SMS-ებს და უბრალოდ წაშლის ან უბრალოდ მოათავსებს გრაფაში drafts, რაც ნიშნავს, რომ არ გაიგზავნა ეს წერილები ასე ვთქვათ ადრესატამდე. დღეისათვის სულ ეს იყო ჩემო მეგობრებო, რაც თქვენთვის უნდა დამესწავლებინა. იმედია გამოგადგებათ ეს ვიდეო გაკვეთილი და გამოიყენეთ, ასე ვთქვათ, Gmail-ის კომფორტულად მართვაში. თუ რაიმე შეკითხვა გაგიჩნდებათ, დაწერეთ კომენტარებში ან მომწერეთ Skype-ში. Misho 1207.